გამარჯობათ ყველას, გამარჯობათ შემოწყობილები და საყვარლებო, როგორ ხართ? იმედი მაქვს, რომ ყველანი ხართ ძალიან კარგად და ბედნიერად მოგესალმებით. დიდი ჩემს მანქანიდან ხა მივდივართ ქალაქში საღდგომ საყილებზე, მაგრამ მანამდე შემოვიარეთ სასაფლაოზე. მე არ გადმოსვარ, იმიტომ რომ ნაწვიმარია ცუდი ამინდია და თან მაინც და მაინც არ მიყვარს სასაფლაოზე სიარული. ან თავდივარ ხოლმე ყოველთვის მოვედი, მაგრამ ესე რაღაცნაირი საკრალური ადგილია და რაღაცნაირი ჯანდური ხალხია ეხლა ესე ვერ გადავიღებ, იმიტომ რომ ხალხი მოდის და მოდის, იმიტომ დილა ადრეა. ხალხი მაინც სულ მოდის და მოდის ალბათ, იმიტომ რომ აღდგომის წინა პერიოდია და რაღაცა ძალიან კარგია, ძალიან ცუდი ამინდი იყო, ამდენი წმინდა და დედაჩი მეუბნებოდა რომ დარჩი და რაღაც, მაგრამ მე ვიდეო უნდა გადავიღო. ამიტომ ხა შემდეგ წავალთ ქალაქში, ვიყიდით რაღაცებს, დედაშვილს მაგალითად. მე დედაშვილს წავალ სახლში, მე სახლში მე ჩვენ დაუბრუნდებით, მოკლედ სამბევ რამე გვაქვს საყიდი, როგორც ყოველთვის, როგორც ყველა დღესასწაულზე. ასე ვიტყოდი, მე დამიყვარს დღესასწაულები, მიყვარს ეს ჟამული, მიყვარს ეს გარემო. მოკლედ ყველა დღეს განსაკუთრებით აღდგომა და წმინდა და საკრალური დღეა, იმდენად განსაკუთრებული, რომ არ ვიცი, რაღაცნაირი ემოცია მაქვს ხოლმე ყოველთვის ძალიან განსაკუთრებული ამ დღეს. მე მანქანების მოძრაობის ალბათ გესმით. ხა და შეგრძნებაში მაგალითად ამ პერიოდში სულ სხვანაირი მაქვს, თუ იმე ხართ ეგრე, დამიწერეთ აუცილებლად კომენტარებში, ხართ ეგრე. აი მე რაღაცნაირად ვქნობ ხოლმე ამ პერიოდში ყოველთვის თავს არ ვიცი როგორ ავხსნა ეგ ყველაფერი, მაგრამ if you know, you know. ხა და მე წამდოდა თქვა, ძალიან გთხოვთ გამიწერეთ ჩემი არხი, თუ უყურებთ ახლა ამ ვიდეოს და იმედი მაქვს მოგეწონებათ. და იმედი მაქვს რომ ამინდით ხელში შემიწყობს, იმიტომ რომ ძალიან ცუდი ამინდია მართლა. ახლა ხალხი სულ მოდის და აი სასაფლაოს წინ ხო არის ანუ სახლი პირდაპირ უყურებს, გვერდითაც არის აქ, სახლი აქეთაც არის და სულ ფიქრობ ხოლმე რომ ასეთ ადგილას როგორ არ მეშინია, მართლა არ მეშინია ეგეთ რამეებს, მაგრამ აი როგორ ცხოვრობენ ეს ადგილას, აი ჭყვიდან გადავიდოდი ალბათ, აი არ ვიცი, რა ფსიქიკა უნდა გქონდეს, რომ აი ხამე რომ გამოდიხარ, თუნდაც აი რომ ასაფლავიანობენ, აი მე რო წარმოვიდგენ უკვე ცუდად ხვდები და ეს ადგილას ვინც ცხოვრობს, აი ძალიან ისეთი არა ვიცი. ბევრი ვერ მე მაგალითად ვერ გავწელებდი. ძალიან ისეთია. ახლა წავალ და უკვე ქალაქიდან და შოპინგიდან შემოგიერთებით. ის განყოფილებაში. რამდენია? რა გინდა ბები, რა გორფერსეზე? პროსტა თეთრი რო იყოს, რა უჭირს? ქინას ხოლმე რა ჯერ მაინც გეიერა და მეგიერა. ძალიან ცივა. გავიყინე. მაგრამ ეს მაგრამ ამას გამიჭრის იქა. რატო არ გაგიჭრის კითხე? ხო ყიდის და ვიღა ფარდებში დაგულავს. ისე. დავიყიდოთ და ნახეთ რა უმაზია. ეს მოგეწონა? ჯერ კითხე კაცო. მაზია ეს ჭერები. ჯერჯერობით იმედ გაცრუებულები. კაია, არა? ვერიშოვა, ბებია, რაც უნდოდა. ესაც ისავზეა? მამაზია. მე ეგენი ყველა ბოლვები ამის, მაგრამ ზევით არა. ხო. სიგანე 2 მეტრა უყურდა, სიგანე სიგრძე 80, მაგრამ აუჯი, ათაკი მე მიკინდიხე. ათენა ქოი ბაღუნდა 4 გიშმალედა. გიშმარა ეთეკ დახატული ვარე. დახატული ვარე 4 ისადი მე გამარგინო ბჭკირო. ხომ ყვავილია. რა. შერო მაგეთონა? წამ ხანა. ბებიაზით გაიყიდა. დენიფი ნახეთ რამდენი ყვავილია. უმაზია. So pretty. უნდა დაიჭრას და აუ ესეა? რა, ეგ ტიტველია. ეს დაიჭრება. გამოიდარა. ამიტომ მაშინ გავაგზავნოთ გზა. აქეთ აღარ არის ფარდები და რა სიზამე ხა? თეთრი იყიდე. რა კაია? მარასი.
ესეც მოეწოდა. ესეც არ დაგდაწონდა, ისე არ დარჩე. თუნ მატერიალი. არა? ეს კაი. მერე? იყიდე. შუროვარი შედარება ია ვარდისფერია. მაშინ ვაფშე თეთრი იყიდე და მორჩება მაგი. ქვევით ერთიანი ვაყე. რამდენია? არც იგია ერთიანი. წაგიაბა. ვაფშე სიწყნარია. ეთქვა წვიმის ბრალია ხალხი არ დადის. ეს კიდე ფორმა აქვს. აუ, აბა ყველა ეგეთია და დარჩი მაშინ ისე. დრასიზამ. ვიტა შეხედეთ როგორი? ისაიო. აი რა უბედურება. ეს რახმა. ინოლები შევა. აი მე. და ვაფაი თამაშობ. ეს დავა. ეს ახლა გადაირო გადაიყო ფიფაი. ეს დავა. აი რა შეიძლება. ხალხი გაჩერდა. რა სატახო გაჩერდი კაცო. ეს ეს რა ამბობი. აი მე. სიგიჟე აი ნახე როგორ ცივა. შეხედეთ როგორ ცივა ეს ყინულები. ეს არის სიგიჟე. რაღაცები. ჯორჯია. მეტროში. ეს კარაკებს და რაღაცებს ყიდულობს. ბიბუჩი. ვილეულების განყოფილებაში. ეს კონკრეტულად შოკოლადები. დილარიო კილო. არ ვარგა. აბა რა, კამფეტებს ვუძებ და ისეთი ფასი აქვს. ჯორჯა თუ კამფეტებს შევი მე მგონი. და? შეიძლება სად? აუ ეს არის არ არის არჩევანი. ბოსტაში მარცხი ისეთი კაი სუნი აქვს. დებიაყილობს. მკაბელ პინპილოს და სტაფილოს. ეს გვეყო. ეს სულეგარი. სტაფილო? სტაფილო. ახლა მარცხი აქვს კაი სუნი. ხელოვნური ბუჩქები რა? ძვი. აი ეს. ძვირი იქნება ნელკო. აი. მარცხი რაღაცები ყიდა და გადაღება მინდა, მაგრამ ისეთი სიმღერები იყო ჩართული. რა გინდა? ნახე რა კაი ჭიქებია. თილარია. ერთი. კი. ხან გამოიტანებს, ხან წვიმს, ხან თოვს, ხელები გამეყიდა. მოცივა, მაგრამ ვინ ჩივის? რადგანზე გამოვიდა. არა ვინ ჩივის არაფერს. ეს მოცივი საყელები, ყოველ დღე და მაინც. ლაშა. რომადი რაღაცებია. რასკია გოგო ჯერ მე არ გიც. так, რაღაცებია. ასკები. მე 60. ო მე 17 წელი. 17 წელია. ნახე რა ლამაზია. აი, მოგწევს მაგრამ. კვარცხის ჩასადები მინდა, მაგრამ ვერ ნახე ესეთი. აი ეს ჩასალაგებელი რა ლამაზი. ლარიანები, ნახე ეს. ჟირიანები. ეს ამაში პატარა კვარცხებია. არა, იმაში დევს. ეს ჩასადები არ არის. ეგება აქ სადღა. აი ეს ჟირიან არ კომულტინა. ესენია კიდე ჩასაწყობები, აი ესენი მე მგონი. ხის როა. ეკლესია და ეგ. ეს ეკლესიები როა და კვარცხები რომ უნდა ჩაალაგო. და ეს კიდეა. რომელი გეჩენია? რა? ვიყიდი ეკლესიას. აი ყიდე. რომელიმე? პასკი. აი ესეთ ნახე ქრისტე აღდგა. აი ეს ერთიანებია. 18. ერთი დე. ავედი კიდე რაღაცებია. სამდრონა კიდე რაღაცებია. ახლა საერთოდ. თქვენ ნახეთ просто რა ხდება? აიმე ისამ სეტყვა. აი როგორ უნდა ხვიდე ხო? ავი გავირბენ მე მარა. აიმე აგიჟეთია. ეს ვიყიდე საჭმელი, მაგრამ ამასაც დავუყარე. მე როგორ შია просто ნახე. და რა პატარა ყურდა რაღაც ნიშანი. კიდე გინდა? საწყალი მის კიდე მიცი. ვიყიდე ჩემი ძაღლისთვის. გავხიე.
ძლივს ამ მომარხელით, მაგრამ რა ვქნა. და ასეთ კიდე გინდა? დაჯექი? ამდენი მოკოვაჭა ამ კიდე. რა გეგონება და მიტოვებული მყავდა ისა 2 წლით. ბობი. ჩვენ მოვტანით ძალიან ბევრი რამე. ხერხ უნდა unboxing-ს გადავიღეთ. და ძალიან დავიღალ აქ მზე დაგხვდა და კაი ამინდები, მაგრამ ქალაქში ისეთი სეტყვა იყო, წვიმა იყო და უბედურება იყო, რომ ამას ეს დავაფიქსიროთ შეიძლება. მართლა მოვედი და ბებია დაადგილობი ამსია. ამ დილით ისე წავედით საერთოდ არც გუჯა მიაყავა მოვასწარი ერთი. აი პროსტა თმა, მე წოიმა კი ხამიდა რომ გაჩვენოთ. დედა რეები ვიყიდე, მაგრამ აბა ვაიმე მტკივა. საშინელება, ეს რატო ამბობდა თმა. რაღაც გომიზონა არ მაცხადეს. არა, იგარაფე. დაზოგა. იგი მაცევის გვერდით და. რა? მაცადე, არ გადამიღია. არ დამღუპოთ. არ დამღუპოთ. ეს დაღული ხარ. ესეთი რამები. ეს აი ზაღლის საჭმელი. ცოტა აქ გავხიერდა, იქ ქუჩის დახლებს გავნაწილე. აქაც აქაც არის რაღაცები როგორც ხედავთ. აი ეს ვიყიდეთ, ნახეთ. მე და ბები ამ დღეს ეს რაღაცა ის რო აკეთებს და რაღაცა ძალიან კაია. ეს იასამნისფერი ავარჩიეთ. ეს ნატახტარები იყიდა ბებო ბევრნაირი. მაგრამ ყველაზე მეტად ეს უყვარს. საღებავები? ეს მე ავარჩიე, ეს საღებავები. ეს ჩოვლებრივი, მაგრამ ეს რაღაც ძალიან მუქია და ეს ფერადი ერთი დასატესტად. წინა წელსაც ჰქონდა ის ნაყიდი და კრახი დასრულდა და აბა წელს ნახოთ როგორ გამომივა. ChatGPT-საც დავიხმარებ და თქვენი ისიც გამიზიარეთ, რა ქვია, გამოცდილებები. ნახეთ როგორ ნახეთ. მაცადე, მე ბები ამიყიდა აი ეს ახალი გადასაფარებელი მაგიდის. მოდი გავშალოთ. ბარემ დავაჩვენოთ. აი ესეთი იქ ვეღარ გაჩვენეთ. ვეღარ მოვასწარი, მეჩვენებინა როგორი იყიდა, არის ესეთი. ესეთი ლამაზი, გამოვცვლით. აუცილებლად ეს გამოვცვლით. აქ რადოს ეს პატარა პასკები იყე დიდა ჩემსაც დავაბარე, მეთქი პასკის გარეშე არ მოგიშვებ ხა. ჩემი დიდაშვილი მოდის უკა და ისინი საღდგომოდ და მეთქი ეს მაინც იყიდა ბებო. მაგრამ ეს მე არ მიყვარს, იმიტომ რომ ეს არ არის კაი გემრიელი. მას არ აკეთებენ გემრიელს აქ. რას გაიკეთებენ? რაღაცები აკლია და დიდა ჩემი აცხობს ძალიან გემრიელს. აი ესეთები მაინც ფერადები. იყო საკანე ჩაყარე ამაში. კიდე ის ტიპიური ტკბილეული. რა თქმა უნდა, of course. კიდევ აქ რა, აქ. აუ ნახე მოიცა ეს არ მაჩვენა ერთი წუთი. ეს იყიდა ბებო. ეს არის ბროწეულის აი ყულაბა, კასაკი, ყულაბა. ამას დეკორაციადაც გამოვიყენებ სახელმწიფო. არის ყულაბა, კასა, რა ვიცი მე. ბროწეულის. თან საყვარელია. აქტევს კარაკი კი არა და მარგარინი და ეს ერთი პერიოდი კარაკივით ჭამდი და მე წავიკითხე შემთხვევით რომ მარგარინი ყოფილა. ესეთი რა ფარდები? ისა? ეს რა არის? მაჩვენებ? ეს არის სკოროდა არ ქვია ამას. ეს არის ტაფა? რა ქვია? ხაჭაპურის გამოსაცხობი. ესეთი ტაფა პატარა. ეს ხაჭაპურისთვის. სკოროდა რანაირი ქართული ამი არ ვიცი. აუ ესეთი იყიდა კიდე ესეთი პატარა პასკები. არ მოყვარს ეს პასკები, იმიტომ რომ არა გემრიელი საერთოდ. მაგრამ ეს ლამაზია, მაგიდა და კარგად გამოჩნდება. ხო კიდე რა ვიყიდეთ? ვიყიდეთ ეს წარე პიმპილი, წარე არის თუ არა არ ვიცი, მაგრამ გამყიდველი მარწმუნებდა რომ წარეაო, იმიტომ რომ რამდენი მაქვს ეს ნაცადი და არც ერთი არ არის მწარე, მგონი. იმას აკეთებენ, რა ქვია. აი ეს ნაყინი ვიყიდეთ. ხილის ბარამბოს ნაყინი და იმედი მაქვს გემრიელი იქნება ლარიანი ნაყინების ყიდვას ვაპირებ, მაგრამ ეს ავიღოთო და ეს დიდი ხილის ნაყინი ვიყიდე. ეს არის მანიქაში.
ვიყიდე აი ეს და იმედი მაქვს რომ კარგია და кайსუნი იქნება. რა ვიცი, წინაზე რაც ვიყიდი არ ვარგოდა. მამაშის ნადირაკაც სოთი. ეს პიკული კიტები რომელზეც გიждები და აი ძალიან მიყვარს მესამეც უნდა გვეყიდა. ვიყიდე ეს უცებ ხარ რომ შეიავცებ რომ მოვიხართ რომ მაგისთვის, თორე ეს რამე ისეთი არა, ამას სახში მარტო მევჭამ, სხვები არ ჭამენ. ნახეთ რამდენი რამე დაგროვდა ბოლოს, მიცესე. მოზმა ვიარეთა ფარდა მამაშის ათესნე. ხო, ბებიამ ფარდაც იყიდა დღეს. აი ეს ფარდები ბოლოს მაინც ვნახეთ. მანახე ბაბა? აი ეს ფარდები. ის გამოცვლის ამას სეზონში ორჯერ ახალ და აღდგომას გამოცვლა მე არ ვიცი რა თუნდა ფარდებს, მაგრამ აი ეს ფარდები შევარჩიეთ საბოლოოდ, მაგრამ მგონი ძალიან ლამაზია და ძალიან მოუხდება მაინც აი ასეთი ფანჯრები რო გვაქვს ჩვენ. აქ ნახეთ რა კაი ამინდია და იქ რა ხდებოდა. კი ნახეთ. ხო. კაია. ხო, გავაგზავნე ხამე. მეცა. კაი, გამშვიდა. ხო. ეს არის ქათმის ფილე. ეს სალათისთვის მჭირდება, სალათებს ვაკეთებ მე. ვიყიდე ეს იოგურტები, აი ეს იოგურტები გიждები. ეს რაღაც ახალია. გიждები. აი ეს ჩემი საყვარელი მილქას ყავა, არაჟანი რა თქმა უნდა ამისთვის. ტრადიციის სამებრო ჭამო. ეს სამი ცალი უნდა იყოს. ვიკა რა, ჩაგეგინე რომ აი ვეგახსენე. აი ის უნდა ამოწიო. აი ეს. მაგრამ ვეგახსენე, ოღონდ გადაგანი. გახსნილია რა გინდა მეტი. რა კაია ეს ხო? ახანე წყალჩაასხამ, გენა მოდი გასწავლი, მოდი რანაირი. სწავლი. მოდი ათაკ სასწავლი ამეს კიცი. და ჩამოხსნა ხო ვიდა? ხო, მიდი. ახანე ხოჭყალი ხო იქნება? მერი ახანე შეხედე. ფეხი უნდა დააბიჯო იმას, იქ. ფერქნა. ვა, ასობა. გაკეთე? ჩაკეთე. ვერა? ჩაკეთე. ო, ჩაკეთე. კაი, всё. კიდო მოსამატებელი სიგზეს. მეტი არ მეტი სიგზე რა თუნდა? ვარა, ნე. კაი, აი ეს. ხამენ ბობისაც ვაჭამ, თორე ისე მელოდებოდა. თავი ადგილი მივიდე ყველა. ხო და ეხლა ყოფერი დავა გენერიროთ. მოკლედ დღეს როგორც ნახეთ უკვე, ალბათ ნახავდით, თქონდა ძალიან ესეთი დატვირთული დღე ვიყავით ბაზარში, ვიყიდეთ ხალხმა რაღაცეები, თან სეტყვა წიმა, ქარიშხალი და ყველაფერი ერთად დაგვატყდა თავს. მაინც და მაინც არ ქნაბობი ჯიჯილთან მივიდა. მაინც და მაინც დღეს მომდა მამინცაც გადარება, მაგრამ ახლა სახში რომ მოვედით. ხმა თუ გესმით მეზობელი ბალახტიფავს, ეხლა თუ ხედავთ, ნახეთ რა კარგი ამინდია, უბრალოდ აი მე რომ ვიყავი წასული, მაშინ უნდა ყოფილიყო მაინც და მაინც უბედური ამინდია, აბა ისე როგორ შეიძლებოდა. სხვა შორის გილოს ხავთ საქართველოს ერთიანობის დღეს, რომელიც 9 აპრილი და არის თან საღდგომო დღეები. ხო, ხვალ უკვე კვერცხების შეღებვის დროა და ხვალაც გადავიღებ ძალიან საინტერესო ვიდეოს მომზადოს უნდა ყველაფერი ნულა დავიწყოთ და ყველაფერი ხვალ უფრო სვად გადავიღებ. ასე რომ ვთქვათ, აი მე ძალიან დიდი ბოდი შემოხმავს და გავაკეთო. ხვალ უფრო ეს ვიდეოს გადავიღებ. კარგს და საინტერესოს. იმედი მაქვს რომ ვიდეო გეწონათ და თუ ბოლომდე მიყურეთ, ძალიან გთხოვთ რომ დამწერთ კომენტარში მიყურეთ თუ არა ბოლომდე და გამოიწეროთ არხი თუ ჯერ არ გიგიკეთებიათ. ლიცულში ყარც მინდა თქვენ.